სტუდენტობის პერიოდში სასომხეთში უამრავი ჩირი გავსინჯე და ჩირი გახდა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ნუგბარი. საქართველოში ჩამოსულის შემდეგ ძალიან ბევრი ხილები ჰქონდათ ჩვენს თვითონაც და ეს ჩირები მენატრებოდა ძალიან და დაურეკე ჩემს მეგობრებს, ჩემს ნათესავებს, ვინც სომხეთში ცხოვრობდა. შევადგინე ჩემთვის სასურველი რეცეპტი და დავამზადე ჩირები. დაახლოებით 7 წელია ვამზადებ ჩირებს ოჯახურ პირობებში. ჩემი ოჯახის წევრებისთვის, მეგობრებისთვის. სამეწარმეო სკოლაში მოხდი შემთხვევით. ჩემი მეგობრები წავიყვანე გასაუბრებაზე და ამათი პროექტი არჩეული ჰქონდათ უკვე. და მეც ჩავედი, იქ გამიჩნდა იდეა, რომ მეც მიმეღო მონაწილეობა ამ პროგრამაში. და უცებ დავწერე ჩირის პროგრამა და საბედნიეროდ ამირჩიეს მეც და მივიღე მონაწილეობა სამეწარმეო სკოლაში. ძალიან ბევრი მომცა სამეწარმეო სკოლამ. ციფრული მარკეტინგი ვისწავლეთ ფინანსები, მენეჯმენტი და რესურსების მოძიება. რაც ადრე შეხება საერთოდ არ ამქონდა ამ სფეროსთან. სამეწარმეო სკოლის საფუძვლით მე შემიძლია ვთქვა, რომ შემიძლია ჩემი ბიზნესი მომავალში უფრო სწორად გავთვალო და უფრო სწორად მართო. სამეწარმეო სკოლის შემდეგ, როცა ავიღეთ სერტიფიკატები, მე მეგონა დასრულდა ჩვენი პროგრამა. მაგრამ ევროკავშირი ახალგაზრდებისთვის ამ პროგრამის ფარგლებში მივიღეთ, გამოვიტანე ჩემი ჩირი გამოფენაზე, B2B ფორუმი გაემართა, გავიცანი ძალიან ბევრი მეწარმეები და ჩემი კონტაქტები დავამყარე ჩემი ბიზნესის მომავალ განვითარებისთვის. ამ პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდა ჩემი პროდუქცია, როგორც ბრენდი ჩემი ჩირი. ამ პროგრამასთან ერთად გავიარეთ და შევქმენით ჩემი ლოგოც, შეფუთვაც და ასე შემდეგ. ევროკავშირი ახალგაზრდებისთვის არის ძალიან კარგი პროექტი და ყველა დამწყებს მეწარმეებს და ზოგადად ახალგაზრდებს ვურჩევ, მიიღონ მონაწილეობა მსგავსი პროექტებში და განვითარონ თავანთი ბიზნესები.